საერთო სამოქალაქო მოძრაობა მრავალეროვანი საქართველო თვითმმართველობის არჩევნებს კახეთის რეგიონის მასშტაბით აკვირდება. თელავში მათი მხრიდან სულ 26 დამკვირვებელია. აქედან 20 უბანს ერთი საოლქო საარჩევნო კომისიას, ხოლო 5 მობილურ ჯგუფს აკვირდება. საერთო სამოქალაქო მოძრაობა მრავალეროვან საქართველოს ახმეტაში სულ 6, ხოლო ყვარელში 20 დამკვირვებელი ჰყავს, რომელიც საარჩევნო უბნების გახსნიდან საარჩევნო პროცედურების დასრულებამდე იმუშავებენ. მოგახსენებთ, რომ ამ თელავის მუნიციპალიტეტს ვაკვირდებით 100%-ით, ასევე თელავის მუნიციპალიტეტში შემავალ ყარაჯალის თემს, ვაკვირდებით ყვარელს და ახმეტას ასევე. მინდა მოგახსენოთ, რომ თელავში ყავს 26 დამკვირვებელი, აქედან არის 20 უბნის დამკვირვებელი, ერთი არის საოლქო საარჩევნო კომისიის დამკვირვებელი და 5 მობილური ჯგუფი. ახმეტაში ყავს სულ 6 დამკვირვებელი, აქედან 4 არის უბნის დამკვირვებელი, ერთი არის საოლქო საარჩევნო კომისიის დამკვირვებელი, ერთი მობილური ჯგუფი.